მოგესალმებით პატივცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. დღეს ხუთშაბათია და ვიწყებ ჩემს ავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანენა ნიკოლაიშვილი. ვიქნები თქვენთან ერთად 40 წუთის მანძილზე. გადაცემის თემა არის განათლების დაგეგმილი სახიფათო რეფორმები, ჩართვით ჩაგვერთვება აჭარიდან. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იქნება ბატონი ზურაბ ბახანია, დოქტორი. ესე იგი, სასწავლო წელი დაიწყო და დაიწყო იმ სიახლეებით, ძალიან დიდი სიახლეებია, მესამე საფეხურზე, მე-12 კლასში დაემატა 4 საგანი. იმის მაგივრად, რომ მიეცეს აბიტურიენტებს, ამჟამინდელ მე-12 კლასელებს, საშუალება და ასე თუ ისე დარეგულირებული იყო, ისწავლებოდა ძირითადად 4 საგანი: ქართული, უცხო ენა, ისტორია და მათემატიკა, დაემატა 4 ფუნდამენტური საგანი: ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, გეოგრაფია. და კიდევ უფრო დიდ სიყალბეში ჩავიძირეთ, იმიტომ რომ აქ გვაქვს საქმე, ვიცით რა სიყალბესთან. მოგეხსენებათ, მე-11, მე-12 კლასებში ძირითადად, მაგრამ მთელი დატვირთვა მოდის მე-12 კლასებში აბიტურიენტები დადიან რეპეტიტორებთან. არ სკოლებში არ დადიან და არიან გათავისუფლებული საგაკვეთილო პროცესებიდან. ოფიციალურად არა, მაგრამ ეს ხდება არაოფიციალურად. ეს ყველამიცის სახელმწიფოში, ან 1-2 დღე თუ შეისერინებენ რაღაც 1-2 გაკვეთილით და მერე მოდიან. უმეტესობა, აბსოლუტურ უმეტესობა სკოლებში. Ну, არის ალბათ რაღაც გამონაკლისები, თითო როლა სკოლა, მაგრამ ეს ვერ ქმნის ამიც. და შემდეგ რა ხდება? აი, აქამდე რა ხდებოდა? ესე იგი, ეს ბავშვები ძირითადად, ეს აბიტურიენტები დადიოდნენ ქართულზე, უცხო ენაზე, ინგლისურზე და ისტორიაზე ან მათემატიკაზე. 70% აბარებდა ისტორიას ამ სამ საგანზე და 30%, 30-35 ემზადებოდა მათემატიკაში. მორჩა, დამთავრდა. თუ არ ჩავთვლით სამედიცინო უნივერსიტეტს, სახელმწიფო უნივერსიტეტმა მაშინ თავის დროზე, ასე ვთქვათ, იყო ჩაღა ბატონმა რექტორმა მაშინდელმა ვადაჭკორიამ და მესამე სავალდებულო საგანი ბიოლოგია, ხოლო მე-4 საგანიც უნდა აირჩიოს ან ქიმია, ან ფიზიკა, ან მათემატიკა. აი, დანარჩენი, ესე იგი, ეს 4 საგანი ისწავლებოდა მე-12 კლასში, ეს ბავშვები დადიოდნენ მოსამზადებლად, მოდიოდნენ მერე დრო და დრო, წერდნენ საკონტროლო შემაჯამებელ წერებს და ასე თუ ისე იყო სიყალბე, მაგრამ არ ყოფილა. აი, ეხლა არის кошмари. ესე იგი, 4 ფუნდამენტური საგანი დაემატათ, ეს ბავშვები სკოლაში არ დადიან, არაფერს არ ისწავლიან, ამ საგნებში არც ემზადებიან და არც არაფერი. და უნდა მოვიდნენ და რა უნდა გააკეთონ ამ ბავშვებმა? შემაჯამებელი წერები უნდა წერონ, თუ უნდა გადაიწერონ, თუ სახლებიდან პირდაპირ დაწერილი უნდა მოიტანონ? და ალბათ ჩინური იეროგლიფები იქნება მათთვის ორგანული ქიმია. და არ ვიცი, ამ კითხვებზე და ამ პრობლემებზე მე პასუხი არ მაქვს. ამაზე უნდა გაგვცეს პასუხი განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ, ასევე საქართველოს პარლამენტმა და საერთოდ მართველმა ელიტამ. რა ზგავს ეს ყველაფერი და რა არის ეს? რა დაგუშავა ჩვენ ამ მომავალმა თაობამ, რომ ასე მტრობთ ამ ბავშვებს? ბატონ ზურაბ, მოგესალმებით.
მოგესალმებით ბატონო ზურაბ. აი მე მცირედი შესავალი გავაკეთე, ყველაზე დიდი პრობლემა, ყველაზე დიდი სიყალბე ის რომ არ დადიან სკოლებში. და ახლა დაამატეს რა იწვალეს, რა გააკეთეს. სხვადასხვა საგნის ექსპერტებს ვიცნობ და მქონდა საუბარი წინა დღეებში. რა იღვაწეთ ხალხო წლების განმავლობაში მიუმართავ სამინისტროს? ეს იღვაწეთ რომ 4 საგანი დაგემატებინათ და 8 საგანი მე-12 კლასში და რომ არევლოთ ამ მოსწავლეებს? და კიდე უფრო სიყალბეში ჩავძურულყავით. ბატონო ზურაბ, იქნებ თქვენ მითხრათ, რა ხდება? რატო დაამატეს ეს 4 საგანი? არაფერი არ ვიცი. ეგ მორიგი სიყალბეა, თქვენ სწორად თქვით, სიტყვა სიყალბე რამდენჯერმე ახსენეთ და ეს არის ყველაფრის ახსნა გამარტება. ყველაზე კარგად ბავშვი სკოლაში ეუფლება სიყალბის უნარჩვევებს. აი ეს არის მოკლედ რო ვთქვა. და რას იღწოდნენ? განტვირთვა უნდა მოხდესო, ამერიკულ რეფორმებს ვაკეთებთო და ეს არის ამერიკული და ევროპული რეფორმები? იქ მე-12 კლასში ასე არ არის. არა, მე-12 კი არა. საზოგადოდ არცერთ სახელმწიფოში არ არის ის რომ ბოლო კლასებში, ბოლო 3 კლასის განმავლობაში ყველა ბავშვი რო ერთად ძის ყველა გაკვეთილზე და ერთნაირად რო სწავლობენ. ყველგან არის პროფილური სწავლება. რა გახდა ეს საქართველოს რო არის გამონაკლისი მთელ მსოფლიოში? ბატონ ზურაბ, მოდით დავიწყოთ თავიდან. მე რამდენიმე კითხვა მაქვს თქვენთან. აი ეს ეროვნული სასწავლო გეგმის ცვლილება, პრემიერ-მინისტრმა ჯერ კიდევ ღარიბაშვილმა თქვა, რომ უნგრეთში როცა იყო და გამოვიდა იქ და ასევე ევროკავშირში და რაღაც თქვა, რომ ეროვნული სასწავლო გეგმები უნდა შეიცვალოს, ეროვნული სახელმძღვანელოები, ანუ სტანდარტები, პროგრამა და სახელმძღვანელოებში უნდა შევიდეს ეროვნული თვალსაზრისით, ანუ უნდა გაკეთილშობილდეს ეს. მოდით ჯერ ტრადიციული ღირებულებები, ასე თქვა მან, ტრადიციული ღირებულებები. ტრადიციული ღირებულებები, რა ხდება ეროვნული სასწავლო გეგმად? ანუ სტანდარტები თავიდან იწერება საგნობრივი და პროგრამები თუ ცვლილებები შედის არსებულში? მე როგორც ვიცი, თვითონ არიციან რას აკეთებენ. არა, თვითონ შვენივრად იციან რასაც აკეთებენ. ახალზე მუშაობენ თუ ცვლილებები შეაქვთ? არა, არ ვიცი, იმიტომ რომ არ არის ერთიანად გააზრებული არავითარი სისტემა, არავითარი მეთოდოლოგია. აი წინათ იყო ესეთი პრინციპი, ცნებაზე დაფუძნებული სწავლება. და ძალიან კარგი მიდგომაა ეს და მე სრულიად ვეთანხმები და მე ვიყავი პირველი საქართველოში, ვინც ეს დაავიწყე 1993-1994 წლიდან. და ძალიან კარგია ეს ცნებაზე დაფუძნებული, მაგრამ მე იმდენი უცოდინარი ექსპერტი ყავთ იქ, რომ ეს გაყალბდა, გაფუჭდა, აირია და ბოლოს ეს ყველაფერი დაიყვანეს ბიუროკრატიაზე. ანუ სამინისტროს ყავს უცოდინარი ექსპერტები, ხომ? იქ ეროვნული დიდი უმრავლესობა ყველაზე როგორ ვიტყვი, მაგრამ დიდი უმრავლესობა ჩვეულებრივი ნეპოტიზმი არის. კი, მეც მაქვს ინფორმაცია, საერთოდ არც საგნები საგანი იცის თავისი, არანაირად არ გამოირჩევა, არ იყავთ ცალკეულ საგნებში ასეთი სპეციალისტები და რა თქმა უნდა ნეპოტიზმის და რა ვიცი რატო ნიშნავენ ამ ხალხს, მე არ ვიცი მთელ რიგ საგნებში ან საერთოდ არ ყავთ სპეციალისტები და თუ ყავთ არავინ, იმის მაგივრად რომ მიიწვიონ ძალიან ძლიერი სპეციალისტები. მე იცით ერთ-ერთი საგნის ასე ვთქვათ ცნობილმა პროფესორმა შემხვდა და მითხრა, რომ
დამთავრებულია უკვე, ანუ კომპეტენტური ხალხი უმაღლესი სასწავლებლებიდან, ვინც უნდა ყოფილიყვნენ ჩართულები, არ არიან ჩართულები, არ იყვნენ ჩართულები და მე როცა მოითხოვეს, რომ მოიკითხეს ეს სტანდარტები, დაგვიანებით ჩართეს მაგალითად და მე მითხრა იმ პროფესორმა რომ მივედიო უკვე 9:30 საათი გავძელი იქო, იმედენად ცუდი სტანდარტიაო, იმდენად არასწორად არის ყველაფერი გაკეთებულიო, ესე იგი იმაზე უარეს სტანდარტებს მივიღებთ და უკვე დასრულებული აქვთო. დასრულესო უკვე. არ ვიცი, მე ვერ გეტყვი. აი, ესეთი სიტუაცია. მე არ ვინახავს არც ერთი დასრულებული, მე არ ვინახავს. ჯერ არ არის გამოქვეყნებული, მაგრამ უკვე დაასრულეს. კარგით, სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით არის ასეთი სიტუაცია. მე-11 კლასში გეცოდინება თქვენ ფიზიკის, ქიმიის, ბიოლოგიის და გეოგრაფიის სახელმძღვანელოები ერთი წლით არის გამოშვებული. ჯერ ერთი ისევ ერთ ავტორს გაამარჯვებინეს. ყოვლად აი არ ვიცი ბუთხუზის და ასე შემდეგ მათი სახელმძღვანელოები აბსოლუტურად მიუღებელია. ეს სახელმძღვანელოები საერთოდ უნდა ამ ფორმით არ უნდა დარჩეს და უნდა ამოიღონ ხმარებიდან და მაინც ამ ბუთხუზს გაამარჯვებინეს ერთადერთი სახელმძღვანელო. რას ერჩოდით ხალხო, ვარდიაშვილი სახელმძღვანელო ორგანულ ქიმიაში მიმართავს სამინისტროს, არის ძალიან კარგი სახელმძღვანელო, ორგანული ქიმია. და რა მაინტერესებს, იცით? ეს სახელმძღვანელოები, კარგი, მე-12 კლასის ერთი წლითა, მაგრამ არის ინფორმაცია, რომ მთელი 12 კლასის წელს უნდა დაიწეროს სახელმძღვანელოები და ყველა ერთად იცვლება. გააქვთ თქვენ ასეთი ინფორმაცია? არა, და ეს რომს ვიღაცამ გადაწყვიტოს, ეგ ყოველად შეუძლებელია მაგის პრაქტიკული განხორციელება. ხაისხზე აღარ ლაპარაკობ. გადაწყვეტილია ეს სამინისტროში თათბირიც ჩატარდა, ბატონო ზურაბ. თათბირიც ჩატარდა სამინისტროში. მინისტრის მოადგილემ ჩაატარა, ქალბატონმა თამარ მახარაშვილმა. არაფერი, უბრალოდ ტექნიკურადაც კი ვერ მოესწრება ხარისხს, რომ თავი დავანებოთ მეთქი. ხო, ვერ მოესწრება, რა თქმა უნდა. ერთი და იგივე ავტორი რო ყავს მაგალითად, მაგალითად ავიღოთ ვებხვაძის მათემატიკა, როგორ უნდა დაწეროს ახალი სახელმძღვანელო 12 ცალი? პირველიდან გონი მე-12 კლასამდე აქვს. დაწყებითი კლასებიდან ბოლომდე. ან თუგით ორი სახელმძღვანელო იყოს, დავანებოთ თავი 12, 10, 8, 5. როგორ წარმოგიდგენიათ, მე მივმართავ მინისტრს და მივმართავ ქალბატონ თამარ მახარაშვილს. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ რამდენიმე თვეში დაიწეროს სახელმძღვანელოები რამდენიმე ცალი ერთად? ერთი და იგივე ავტორთა კოლექტივის მიერ. ბატონო, დაიწეროს კი არა. რამდენიმე თვეში ვერ მოესწრება ძველი სახელმძღვანელოების გადაწერა და ხელახალი გამოცემაც კი ვერ მოესწრება. ხო, აი ასეთი აბსურდის თეატრში გვიხდება ცხოვრება. კარგით. აი როგორ შეაფასებთ თქვენ ამ პროცესებს? როგორ და საქმეზე არ არის ორიენტირებული განათლების სისტემა. ხარისხზე არ არის ორიენტირებული, ბავშვის ინტერესებზე არ არის ორიენტირებული, სახელმწიფოს ინტერესებზეც არ არის ორიენტირებული, ანუ იმისთვის რომ განვითარდეს სახელმწიფო, განვითარდეს მეცნიერება, წარმოება, ეკონომიკა, არც ამაზე არ არის ორიენტირებული არაფერი. წლის ნაყვა ისე უხეშად რომ თქვათ და ბიუროკრატია. აი უმაღლეს დონეზე არის ბიუროკრატია. და ეს საწყალი მასშტაბები გატანჯული ყავს ამ ბიუროკრატიის. და არანებებენ ამ მასშტაბებს რომ გაკვეთილებისთვის ნორმალურად მოემზადონ, ბავშვებს დაუთმონ დრო გაკვეთილების შემდგომი. შეცდომები წესიერად შეასწორებინონ ის შეცდომები მერე
ის რომ თითოეულმა მოსწავლემ მიიღოს ინდივიდუალური უკუ კავშირი და ასე შემდეგ და ანუ შეასრულო ის რაც თავარი მოვალეობაა მასწავლებლის, არა. ეს ყველაფერი არის გადასული ბიუროკრატ, აი კიდე ერთი დიდი უზარმაზარი სარბიელი ბიუროკრატიის, აი ეგა რაღაცა აწერინებენ რაღაც სისულელეებს მასწავლებლებს და აი ეგ არის რა. და კარგით, სანამ დიფერენცირებულ თუ პროფილურ სწავლებას შევეხებით, მანამდე უნდა დაგისვათ რამდენიმე კითხვა. აი ეს რომ გამოცდებია გაუქმებული და საერთოდ მე-12 კლასში ხო აბსოლუტურად არ დადიან, არც მე-11 კლასში დადიან ბავშვები, ვინც ძალიან სუსტებია და უმეტესობა ბავშვები არაფერს არ აკეთებენ, ბოლო 2 წელი ემზადებიან. და ეს გამოცდები რო გაუქმდა კატის გამოცდები მაქვს ხედველობაში, მაშინ მოსწავლეები გაქრნენ სკოლებიდან. ბატონ ზურაბ, როგორ შეაფასებთ თქვენ აი ამ გამოცდების გაუქმების საკითხს? და არც ფიქრობენ რომ საატესტატო გამოცდები აღადგინონ? ესე იგი კატის ფორმატი იყო ძალიან ცუდი, მაგრამ კი არ უნდა გაუქმებულიყო, უნდა ფორმატი შეცვლილიყო და კარგი გამოცდები ჩატარებულიყო. და სხვათაშორის ამ დღევანდელმა მინისტრმა, როცა ახალი დანიშნული იყო, თქვა ესა და ძალიან კარგი რამეები თქვა, რომ უნდა აღდგესო სასკოლო გამოცდებიო, რომელიც იქნებაო ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი მისაღები გამოცდების დროს ქულების დაგროვების. იქ ესე იგი იქ რამდენიმე კომპონენტიანი უნდა ყოფილიყო. მათ შორის მოსწავლის პორტფოლიო იქნებოდა, მე დამატებითი ერთი გამოცდა, რომელსაც უმაღლესი ჩაატარებდა და ასე შემდეგ. მოკლედ, კარგი სისტემა იყო ის. რამე დიდი აღმოჩენა კი არ იყო ეს, მრავალ სახელმწიფოში ამ ასეთი სისტემა და ძალიან კარგი, მაგრამ მაგეთკენ ნაბიჯები არ გადადგმულა. ეს ითქვა და მორჩა დარჩა ასე. და თავის დროზე ბატიაშვილის მინისტრობის დროს გაუქმე რო გაუქმდა გამოცდები, ეს იყო, მე ამას შეცდომას არ უწოდებ, ეს დანაშაული იყო პირდაპირ. კი, დანაშაულია ეს. დანაშაულია. აი მაფია არაძლევს ეთყობა ამ ხელისუფლებას იმის საშუალებას, რომ გამოცდები აღადგინონ. განათლებაში ხო არის ეს მაფიოზური კლანი? კერძო უნივერსიტეტები, კერძო უნივერსიტეტების რიცხვი საქართველოში უნდა შემცირდეს. უნდა შემცირდეს. მაგრამ რიცხვი შემცირდეს რა, სახელმწიფოს შეუძლია რამდენიც მიაჩნია რომ საჭიროა იმდენ ესე იგი თითოეულ სპეციალობაში იმდენი ადგილს მიიღოს. საერთოდ არ არის საჭირო იმხელა ისა რა ქვია სახელმწიფო უმაღლესი დაწესებულებები გვაქვს. ნუ მიანიჭებენ აკრედიტაციას მერე, როცა ხედავენ რომ ყოველად უხარისხო სწავლებაა, რატო ანიჭებენ აკრედიტაციას? რითი ანიჭებენ? იცით, ისევ იგივე ბიუროკრატია იქაც, მეტი არაფერი არ არის. ყალბი ბიუროკრატიის საფუძველზე ხდება ეს აკრედიტაცია. ეს ლამაზი თვალების საფუძველზე ხო არ ხდება ბატონო ზურაბ? ანუ კორუფციასთან გვაქვს საქმე? არა მგონია, არა, მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში რომ კორუფცია იქა, მე ვერ გეტყვი. აა მაშინ რისთვის აძლევენ? არაფერი, ყალბი ბიუროკრატია ძალიან გად. რას ქვია ყალბი ბიუროკრატია? ერთი წამით რა ბატონო ზურაბ. დოკუმენტი, უამრავი დოკუმენტი უნდა შეადგინო, ყალბი, სი ყველა არის ყალბი და ხო, მაგრამ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა არ აქვს სახელმწიფო უნივერსიტეტებს. როგორი ბაზა აქვს და იმათ არ ყოფნით კიდევ ამბობენ რომ ეს არ გვაქვს, ის არ გვაქვს და იმხელა ბაზა აქვს სახელმწიფო უნივერსიტეტებს და ამ კერძო უნივერსიტეტებს იმ სახელმწიფო უნივერსიტეტების ფონზე როგორ აძლევენ, როგორ? არა, პროფესურაც არ არის საკმარისი. არა გვყავს იმდენი სპეციალისტი. 40000 ყოველწლიურად 40000 პირველ კურსელი რომ მოდის, რომ ემატება, არ არის მაგდენი მასშტაბებელი. ბატონო ზურაბ, ძალიან საინტერესო კითხვა მაქვს ერთი კიდევ თქვენთან. დიაგნოსტიკურ წერებზე ამყარებენ იმედებს. ძალიან კარგი რამეა. სადიაგნოსტიკო ტესტირებები არის ძალიან კარგი
და მრავალ სახელმწიფოში დადასტურდა რომ მარტო ამ ერთმა სიახლე მოგონს თუკი კარგად დაანერგავ მნიშვნელოვნად გააუმჯობესა სწავლების ხარისხი. ოღონდ ეს უნდა გაკეთდეს მაღალკვალიფიციურად და არა ისევ ნეპოტისტური უცოდინარი ექსპერტების მიერ. კარგით, და ეს დიაგნოსტიკური წერები, მარტო დიაგნოსტიკური წერები თუ არ იქნება გამოცდები აღდგენილი, მარტო მე-12 კლასში კი არა. ეხლა 9 კლასი გადაიტანეს 10 კლასში. არა, სადიაგნოსტიკო მარტო სადიაგნოსტიკო წერებით გავალთ ფონს? არა, პირველ კლასშიც უნდა იყოს, მეორეშიც, მესამეშიც, ყველა კლასში უნდა იყოს ყოველწლიურად. კი ბატონო, მაგრამ ეს იქნება საკმარისი? წელიწადში ორჯერ. ბატონო? ყოველ კლასში ყოველწლიურად ორჯერ წელიწადში. სადიაგნოსტიკო ტესტირებები სასკოლო იმის დონეზე, სასკოლო წერის დონეზე. კარგით. კარგი და მერე ეს იქნება საკმარისი მეთქი? მხოლოდ დიაგნოსტიკური წერები და გამოცდები არ იყოს არც ერთ კლასში, არც საბაზო სკოლაში? მაგრამ ეგ სხვადასხვა რამეა. დიაგნოსტიკური ტესტირების მიზანი არის დიაგნოსტიკა, ანუ ვნახოთ სად გვაქვს ავადმყოფობა, დიაგნოზი რა არის მედიცინაში? იცით რა სიტუაციაა სკოლებში? სიმპტომები ცუდი და დროულად უშველოთ. არა, ვერაფერს ვერ უშველით ბატონო ზურაბ, და რატომ? იმიტომ რომ გამოცდები რომ არის მოხსნილი, გამოცდები არ არის დაწყებითი სკოლა რომ თავდება 6 კლასში, გამოცდები არ არის საბაზო სკოლა რომ თავდება 10 კლასში, 10 კლასი დაამატეს ახლა მაყურებლებს და მსმენელს მივმართავ, ანუ 9 კლასი გადაკეთდა 10 კლასში და გამოცდები არ არის გამოსაშვები 12 კლასში. ეს ბავშვებმა ძალიან კარგად იციან, ამიტომ ახლა სკოლებში მიმდინარეობს ზადება დიაგნოსტიკურ წერებზე, არაფერსაც არაკეთებენ ბავშვები. ბავშვები არ ემზადებიან. შეიძლება სკოლები ემზადებიან დიაგნოსტიკური წერებისთვის, მაგრამ ბავშვები არ ემზადებიან ამ დიაგნოსტიკური წერებით. დიაგნოსტიკური წერები მაშინ გამოიღებს ნაყობს, როდესაც აღდგება კლასიდან კლასში გადასაყვანი გამოცდები და სახელმწიფო გამოცდები იქნება. სამინისტროს სისტემა ჩაატარებს დაწყებითი, საბაზო და საშუალო საფეხურების გამოსაშვებზე. კარგი, დეთანხმებით რომ ეს რასაც ხენ ამბობთ, ეს არის გამსაზღვრელი ტესტირება და სახელმწიფომ უნდა ჩაატაროს სამ საფეხურის ბოლოს, სრულიად გეთანხმებით. მაგრამ პირიქით არის სინამდვილეში რომ ეს გამოცდები არაფერს არ მოგცემს თუ არ გააყალბე, იმიტომ რომ მასობრივად ჩაიჭრებიან უბრალოდ ბავშვები და ამით დამთავრდება ეს გამოცდები. და თუ გინდა რომ არ ჩაიჭრან, სწორედ ჭირდება მუდმივი დიაგნოსტიკა. ხო, მაგრამ ერთდროულად უნდა აღადგინო ეს გამოცდებიც უნდა დანიშნო და ერთდროულად, თორე ისე არ ხომ უნდა იმეცადინოთ რომ ეს დიაგნოსტიკური წერები დაწერონ და მეგეუბნებით რომ ჯერ არ მეცადინეობენ. კარგით. ერთიანი ეროვნული, კიდევ ერთი ძალიან პრობლემური კითხვა. ერთიანი ეროვნული გამოცდების დონე დაწეულია, ანუ 2005 წელს როცა ჩატარდა ყველა საგანში მაქსიმალური ქულები იყო, ნომერ პირველი ქართული ენა და ლიტერატურა 80 ქულა და მაქსიმალური დღეს არის 60 და მინიმალური იყო 21 მაშინ და იმას ვჩიოდით რომ ძალიან ეხლა 15-ა. 15 ქულა ქართულში ნიშნავს. არა, მაქსიმ ერთი წუთით რა, მაქსიმუმ და მინიმუმს ნუ უყურეთ, უნდა ავიღოთ საშუალო ქულა. და იცით რასაკეთ, იცით როგორი სტუდენტები მოდიან? საკუთარ გვარს და სახელს 15. მრავალი წელია მე ვასწავლი უმაღლესში და ვიცი როგორ სტუდენტებიც მოდიან. ხო, საკუთრ წერა კითხვა არიციან. და რატო ვატარებთ ჩვენ ამ გამოცდებს, ან დონე 2005 წელს ჩვენ მქონდა უფრო მაღალი დონე და ახლა არის უფრო დაბალი განათლების ხარისხი. არა, რატო 2005? მე რამდენჯერ ერთი 100 ჯერ მითქვამს ერთი და იგივე რომ საბჭოთა კავშირში დაიწყო ესა, სადღაც აი 1970 წლიდან დაიწყო უკუსვლა, მაშინ დაიწყეს უკვე სურელური რეფორმები საბჭოთა კავშირში და აი იმის მერე ყოველი მომდენო წელიწადი არის უარესი და უარესი. სულ უკან მიდის, მათ შორის 2005 წლის მერეც, მაგრამ კიდე ერთი რამე დაემატა ბოლოს, ძალიან მძიმე დარტყმა, ეს იყო პანდემია.
ორი წელიწადი რო თითქმის ჩაშლილი იყო სასწავლო პროცესი და ვითომ არც არაფერი მომხდარა. ესე იგი მე ისე განაგძეს ყველაფერი რომ ვითომ ეს პანდემია არ წყოფილა. ესე იგი ისედაც რომ ბავშვების ცოდნის ზონე დაბალია და ორი წელიწადი რო თითქმის არაფერს გააკეთებს ის ბავშვი, ეს არ იმოქმედებს? იმას არ უნდა და გამოსწორება ამ მოკაჩვა? არა, ვითომც არაფერი განვაგძეთ ყველაფერი. აი კიდე ერთი სიყალბე, კიდე ერთი, აი სუსიყალბეებია ხომ ხედავს? რასაკითხებს არ ლაპარაკობ, ბოლოს ყველგან მივადგები სიყალბეს. თან მასშტაბურს, თან სახელმწიფო დონეზე მიდის ყველაფრის გაყალბება და ბავშვე მომავალთაობას ხომ ტროფთ, ხო ზიანდება, რჩება განათლების გარეშე. შემდეგ კაცრი აღრიცხვის დოკუმენტებია ესენი ყველაფერი, რაც ივსება და ხდება გაყალბება და ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული ძვირფასო ხელისუფლება. თქვენ გამოდიხართ სისხლის სამართლის დამნაშავეები. კონკრეტულად ამ განათლების სფეროში პარლამენტიდან დაწყებული ვინც ხართ ჩართულები. როგორ შეიძლება, რატომ არ დაგებადათ სურვილი 12 წლის მანძილზე, რომ თანდათანობით ეს სიყალბეები პირიქით თქვენ უფრო გაამძაფრეთ? კარგით, სახელმძღვანელოებზე თქვა პრემიერ-მინისტრმა, ძველმა თუ ახალმა, და სახელმძღვანელოების გრიფირების წესი რაღაცა ტარდება საშინელ სიტუაციაში. თქვენ იღებთ მონაწილეობას. თქვენ ხართ არაერთი სახელმძღვანელოს ავტორი, ათეული წლებია გამარჯვებული სახელმძღვანელოების. რა ხდება ახლა, იღებთ მონაწილეობას, გამარჯვეთ, დამარცხთით თუ რა, რა ხდება? არა, ჩემი წიგნები დიდი ხანია აღარ არის ისი მათი გაყალბებული გრიფირების. ესე იგი, გრიფირების სისტემა ისეთია, რომ ყველანაირად ხელს უშლის იმას, რომ კარგმა სახელმძღვანელომ გაიმარჯოს. აი, თვითონ სისტემაა ყოველად უარგისი. ეს სისტემა ნახევრად არის კომერციაზე დაყვანილი. განა კორუფციას გულისხმობ. აი, დაუშვათ არავითარი კორუფციას, რომ მე არ ვიცი, მე მაგალითად ბოლო გრიფირების დროს ნამდვილად ვერ გეტყვით, რომ რაიმე ეჭვი მქონდეს კორუფციაზე. მაგრამ სისტემა ისეთი, რომ იქ კარგი წიგნი ვერ გაიმარჯვებს. და თქვენი დაწვრილებით ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წვრილმანია. აღა პირა, ესე იგი, საკუთრივ გენდერული კომისია. ხო, აი ეგარი, რომ ხა საკუთრივ ჩემი წიგნები დაიწუნეს არსებითად ნეოლიბერალისტურმა ცენზურამ ჩააჭრა. ესე იგი ის, რომ აი არ ვაკმაყოფილებ მათ სტანდარტებს. ესე იგი ჩემ წიგნებს უწოდეს, რომ არის ეთნოცენტრული. ესე იგი იმიტომ, რომ რაღაც პატრიოტული ის არის ცოტა. ეხლა მე ხომ მიცნობ თქვენ, რომ მე ამ ყალბ პატრიოტიზმს და იმას მე თვითონ ვერ ვიტან, მაგრამ აზრიანი და ისა თავისი სამშობლო არ უნდა შეუყვარდეს ბავშვს. ხო და ზომიერად პატრიოტიზმი, ზომიერად ისა ტრადიციული ღირებულებები, ძალიან ზომიერად, მაგრამ არ დაუშვეს, ეს არ შეიძლებაო. აი მარტო ერთ მაგალითს გეტყვით. მე არც კონდა მიქცეული ყურადღება ეს მხატვარს, ესე იგი ძალიან მიჭირს ხო ფინანსურად და ერთმა ძალიან კარგმა მხატვარმა, ბატონმა ედუარდ ამბოკაძემ, საბავშვო ის იყო მხატვარი, იყო ცნობილი, უსასყიდლოდ გაამიკეთა ილუსტრაციები, ღმერთმა აცხონოს მისი სული. ხო და ესე იგი გოგონები დაუხატია ყველა კაბებში. ხო და აი ერთი შენიშვნა ეს იყო მაგალითად, რომ როგორ შეიძლება რომ ყველა გოგოს კაბა აჩვეო. მე არ შემიჩნევია, აი სიმართლე გითხრათ რა და აი ფაქტ, მაგრამ ხო ფაქტია, რომ შენიშვნა იყო ეს. აა, ესე იგი ქალს კაბა არ უნდა ეცვას. არაო, არა, არა, ნუ ზოგის კაბა და ესე იგი რატო შარლების არ აჩვიათ გოგონებს რა? მერე აი კიდე ორ მაგალითს გეტყვით კიდე. ერთადერთი სურათი მქონდა მარტო იმისი თაძრის. ნუ ქართული სახელმძღვანელოა, ეგ არ არის ისტორიის პირველი და მეორე კლასის ქართული სახელმძღვანელოებზე ლაპარაკი. ხო, ეგ არ არის ისტორიის სახელმძღვანელო. ხო და ერთადერთ ადგილას მქონდა მარტო თაძრის ფოტო. ხო და რატომ არის, რომ მაინდამაინც მართლმადიდებლურია? ეს შენიშვნაში იყო. ტაძარზეა საუბარი. ხო და ერთი გამაგებინეთ საქართველოსში, რომ ერთადერთი ფოტო გაქვს ტაძრის, არასამადიდებლური უნდა იყოს ისა? აი რა უნდა ჩემგან? აი არაო,
რატო არის მართლმადიდებლურიო მარტო? და აბა რა უნდა იყოსო? კითხე ერთი, რა უნდა იყოს? კითხე. უნდა მიხვიდე იქ ავლაბარში არის ევანგელისტების ეკლესია და ის უნდა გადაიღო მაინდა მაინც მგონი რა. თუ მეჩეთი უნდა იყოს მაინდა მაინც. კითხე ერთი რა უნდა. მერე მაგალითად ესეთი რამე იყო რომ ბემ ფურჩელა გააკეთა და აჩო აჩუკა შვილს. რატომ გააკეთაო ბებომ? არ შეიძლებაო. ეს შენიშნები იყო სულ. აბა ვინ უნდა გააკეთოსო? არა, мама პირველმა და мама მეორემ. არა, ქალის ტრადიციული როლი არ შეიძლებაო. არა, საზოგადოდ ქალის ტრადიციული როლი არ შეიძლებაო. და თქვენ ხუმრობთ და იცით რომ აი შარშანდელი გრიგრების წინ ჩატარდა თაცვირი. და სერიოზულად აპირებდნენ კანონით დაეკანონებინათ გენდერულად ნეიტრალური ენა. და ნუ ამაზე ძალიან ხმაური აწყდა ვერ შეძლეს, მაგრამ ნუ ვერ შეძლეს შარშან და განაგზობენ მაგაზე მუშაობას. რომ ესე იგი უნდა აიკრძალოს სიტყვები დედა, მამა, და, ძმა, ბიჭა, ბიძა, ბიცოლა, ხმარი, ძოლი და ასე. ხო, მაგრამ ეს ხომ იღეს კანონი? რა კანონი? პარლამენტში ხო მიიღეს ამ რომ დედა, мама, мама და არ მიიღეს, კაცო, კი არ მიიღეს, ამას სკოლებში აღარ იქნება. როგორც ამბობს პრემიერ-მინისტრი, ფაქტს რომ აი იმ დროს, აი ფაქტია, ხო, რომ იმ დროს, როდესაც პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი იყო, მაშინ და უნგრეთში მთელი სოფლიოს გასაგონად აცხადებდა, რომ ჩვენო ტრადიციული ღირებულებებს უბრუნდებით რაღაცა და დააფასოთო უნდაო. აი იმ დროს იყო ზუსტად სამ გრიფირება სახელმწიფოებების და აი მაშინ იყო იმ პერიოდში, რომ ეს არასამთავრობოები და მათ შორის მარტო არასამთავრობოები არ იყვნენ იქა, იქ მონაწილეობდა კიდე სახალხო დამცველი წარმომადგენელი, სახალხო დამცველი არ არის არასამთავრობო, სახალხო დამცველი სახელმწიფო სტრუქტურა. ხო და აი მოითხოვდნენ იმას, რომ დავამკვიდროთ მოვითხო კანონით ავკრძალოთო ესე იგი ექვსი წვები და დავამკვიდროთ გენდერულად ნეიტრალური ენა. ხო, მაგრამ ეხლა აღარ იქნებაო იბრძვიან ქართული ოცნება გახდა ეროვნული პარტია. არ ვიცი. მასე მინისტრი ისაც შეკვირდა შარშან რომ პროფილურ სწავლებას დავაკანონებთო და აი გამოცხადებზე რაც თქვენ თქვით აი ამ სისტემასო და ის, მაგრამ ნაბიჯები რეალური არ გადადგმულა იქით და ეხლა რა მინდა იცით კითხოთ, ეს ძალიან ალბათ ვერ მოვასწრებთ ამ დიფერენცირებულ და პროფილურ სწავლებაზე. თქვენ როდი შემობძანდებით საერთოდ თბილისში არჩევნებამდე? ალბათ ვერ ჩამობძანდებით, ხო? კარგით, ბატონი ზურაბისთვის იქნებ დაგვაკავშიროთ, გაითიშა და მე მინდა შევეხო ასეთ საკითხს. რატომ აბარებინებთ ხელისუფლებას, მინდა ვკითხო, არაპროფილურ საგნებს ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, ისეთ მიმართულებებზე? რა შუაშია კონკრეტულად ისტორია, მაგალითად საინჟინრო მიმართულებებზე? მთელ რიგ უმეტესობა ფაკულტეტებზე აბარებინებთ უფლება აქვს ჩააბაროს ისტორიით. რა შუაშია აგრარულ მიმართულებებზე და აგრარულ უნივერსიტეტში ჩააბაროს აბიტურიენტმა და მოხდეს ისტორიით? რა შუაშია ასევე საბუნებისმეტყველო მიმართულებებზე შეიძლება მოხდეს ისტორიით? და ასევე ვეტერინარიაზე რატომ უნდა მოხდეს ბავშვი ისტორიით? იქ როდესაც ჭირდება ქიმია და ბიოლოგია, რა უნდა გააკეთოს ისტორია გამოცდა ჩაბარებულმა ბავშვმა? რატომ ვღუპავთ? რატომ ვაცდენინებთ იმ ბავშვებს წლებს? გამაგებინეთ ერთი ვეკითხები ხელისუფლებას. მე გიპასუხებთ მაგაზე, მე გიპასუხებთ. მიზანი მანდ არის ის, რომ იმ ბავშვის მშობელს და ოჯახს გადაახდევინონ ფული. მორჩა, დამთავრდა ყველაფერი. ნეოლიბერალისტური კომერცია. ანუ და ხალხს მოდი მიუმართოთ. ხალხნო,
უმეტესობა ხართ უმაღლეს დამთავრებულები, გისწავლიათ სხვადასხვა უნივერსიტეტებში. რატომ აბარებინებთ, რა უნდა გააკეთოს, რატო ტანჯავთ თქვენ შვილებს, რატომ წირავთ იმისთვის, რომც გადალახოს იქ შიდა საუნივერსიტეტო ბარიერები, სპეციალისტი არ დადგება, რა უნდა მაგალითად აგრარულ მიმართულებებზე, საინჟინრო მიმართულებაზე, ვეტერინარიაზე, საბუნებისმეტყველოზე, რა უნდა იმ თქვენ შვილს, რომელსაც ისტორია აქვს ჩაბარებული. იქ ისწავლება ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, მათემატიკა. რა უნდა გაიგოს იმ ბავშვმა? არაფერი არ უნდა გაიგოს, მეთქი, დიპლომი უნდა იყიდოს. საცოდაობა, ბატონო ზურაბ, ეს არის უდიდესი დანაშაული. და ეს დანაშაულია. თქვენ დაანერგეთ ქართულო ოცნებაო. კონკრეტულად ბატიაშვილის დროს მოხდა, ხომ ეს? თუ არა. ია. ამ საგნების ის ბატიაშვილის დროს მოხდა? ია, ია. რატომ არ ცulit ამას? მოსპეთ ხალხო, რა შევსება არ იქნება? ძალიან კარგად იქნება. ვიცი სამის ის ჩააბარებს. არ იქნება, იმიტომ რომ 5000-ზე მეტი აღარ დარჩება სტუდენტი. შეზღუდეთ საერთოდ ჰუმანიტარული ფაკულტეტები, მიუმართავ იმას, რა ქვია, სამინისტროს. ჰუმანიტარულ ფაკულტეტებზე ადგილები შეზღუდეთ. 21 საუკუნეში არ არის ამდენი ჰუმანიტარი საჭირო, რო გაედინება ეს ახალგაზრდები ვინ არიან? მე დავინტერესდი, ბატონო ზურაბ, და სულ არიან აი ეს ბიზნეს ადმინისტრირება, ყველა რო იქაბარებს, ბიზნეს რაღაცა, ბიზნეს ეს ის და ისა იურიდიულია, ეს კიდე ერთი სიყალბი არის. თქვენ გონიათ მართლა ბიზნესი იცი, ანუ მას? არა, და არც ასწავლიან, და ბავშვთა სასკოლო ასაკი ხო ჯიუტა? ვინ უნდა ასწავლოს? ჯიუტა? ეგიტუტით რა, ვინ უნდა ასწავლოს? ჯიუტა? თქვენ ყავს ბიზნესის მაგდენი სპეციალისტი საქართველოში, რომ 8000 ბავშვს რო ასწავლოს? კარგით, ბატონ ზურაბ, 3-4 წუთი დაგვჭა და ერთი კითხვაც და მერე იმ პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით მინდა. აი ეს ბავშვთა სასკოლო ასაკმა დაიწია და ყოველწლიურად იწევს ქვემოთ. გააქვთ რაიმე ინფორმაცია? არაფრით არ შეიძლება. ბატონო? არაფრით არ შეიძლება ეს. ერთ-ერთი პირველი, რის გამოც მე ნაციონალების ხელისუფლება მდევნიდა და მავიწროებდა, იყო ის, რომ მე ეს გავაკრიტიკე, როდესაც სააკაშვილმა დააპირა ხუთწლიანების შეყვანკია, დააპირეკეო რომ შეიყვანეს ხუთწლიანები. და მერე ჩაიშალა ეგ, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო იმ ბავშვებთან მუშაობა კლასში და ჩაიშალა ეს. და გზას, ესე იგი, აურიეს გონება 10000-ობით ბავშვ. კარგით, პოლიტიკური პროცესები, პოლიტიკურ პროცესებში ვიცით, რომ ჩართული ხარ, შექმნილია პოლიტიკური გაერთიანება ქართველთა ერთობა და თქვენ იყრით კენს, ხო? გვითხარით ერთი, თქვენ ჩაატარეთ ძალიან საინტერესო სოციოლოგიური კვლევა. და რა შედეგები იყო და რა სიტყვით და საერთოდ რა გინდათ უთხრათ თქვენ ამომრჩეველს? შედეგები გქონდა ასეთი მიუკერძოებელი შედეგები. კარგია ის, რომ 2020 წელთან შედარებით მნიშვნელოვნად არის მომატებული პროცენტი იმ ადამიანებს არჩევნებზე მისვლას. აი ეს ძალიან კარგია. მეორე ამბავი არის ის, რომ ძალიან დაბალი აქვს რეიტინგი ძველ პოლიტიკურ პარტიებს. და ყველაზე დიდი ჯგუფი გამოკითხულთა ამბობს, რომ არ მინდა არცერთი ძველი პარტია. რამდენი პროცენტია დაახლოებით ასეთი? 40%-ზე მეტია, რომელიც ამბობს, რომ არჩევნებზე მივალ, მაგრამ არ მინდა არცერთი ძველი პარტია. და ოპოზიციას როგორი რეიტინგები აქვს? დაბალი. ხაზარაძეს მაგალითად, აი კონკრეტულად ხო შეიქმნა 4 ცენტრი ხაზარაძეს? ხაზარაძეს, დახარიას, აი ამ პარტიებს პრობლემა აქვს ბარიერის გადალახვის. გადალახვის. და ნაციონალური პარტიას ყველა კვლევებით, ნუ უწერენ რაღაც 20-მდე, რაღაც და მაგხელა რეიტინგი აქვს? არა, ერთუთით, ჯამში? ჯამში არა, თვითონ ცალკე. არა, ერთყვილია. აი ჯამში ერთად 20%-ს ან მიაღწევენ, ან ვერა.
ანუ პრემიერ-მინისტრი ბატონი კობახიძე სწორს ამბობს მაშინ. ხო, მაგრამ თვითონ ქართულ ოცნებასაც დააბალი აქვს. ხო, მაგრამ მაგაძე მეტი აქვს, ხო? ორი მაგხელა ეკნებათ. კი, დაახლოებით მასია. ხო, ორჯერ მეტი და მეტი, ეხლა ბოლო თვეებში და იმუშავებენ. თქვენ როდის ჩაატარეთ ეგ კვლევა? მაისი და ივნისი. ხო, ნუ იმის შემდეგ მოიმატა იმან, რა ქვია, რა თქმა უნდა მოიმატებს და კიდე იმუშავებენ ბოლო თვეში. კი, აბარა. რა თქმა უნდა მოიმატებს და მაგად და გაუხდებათ მაგ ოპოზიციაზე 2.5-ჯერ და 3-ჯერ მეტი ისა რეიტინგი და ასე რომ მე არ მინდა ჩემ ქვეყანაში არეულობა. ნამდვილად არ მინდა მასობრივი გამოსვლები და მტრევა მსხრევა და ის ნამდვილად არ მინდა ეს. ბატონ ზურაბ, და რას ეტყოდით თქვენ ამ პედაგოგებს? და საერთოდ თქვენ ამომრჩეველს? განათლების მიმართულებით არა, აი ხო, თქვენი საარჩევნო იმიდან. ჩვენი დრო ამოიწურა. ჩვენი საარჩევნო მოკლედროგითაც ეს არის ნეოლიბერალიზმის მოშორება საქართველოსთან. ნეოლიბერალიზმის ჩვენ პირველად მე გულისხმობ ეკონომიკიდან. ჩვენ რომ ვართ სოფლიოს მაცხოვრები და მაჩანჩალები, ეს ნეოლიბერალიზმურმა ეკონომიკამ მიგვიყვანა აქამდე. ნეოლიბერალისტებმა დაამხეს ჩვენი ეროვნული ხელისუფლება. ჩვენს პარტიაში ძირითადი ბირთვი ვართ აი იმ ეროვნული ხელისუფლების ყოფილი თანამდებობის პირები და იმ დროიდან მეგობრობთ ჩვენ და ჩვენ არ დავკავშირები ვართ არც ერთ აი ამ გამყიდველ ხუნტის იმას ძალებს და იმის მერე ნეოლიბერალისტებმა დაგვამხეს ჩვენ და იმის მერე სულ ნეოლიბერალისტების ხელშია საქართველოს პირველ რიგში ეკონომიკა და მერე კულტურა. კი, განათლება და მეცნიერება. განათლება და მეცნიერება ვერ განვითარდება ეკონომიკის განვითარების გარეშე. დიახ. ბატონ ზურაბ, და როდის ჩამობზანდებით, როგორც კი ჩამობზანდებით, აუცილებლად უნდა გვეწვიოთ აქ და ვიდებატოთ დიფერენცირებულ თუ პროფილურ სწავლებაზე ამას. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. როდის ჩამობზანდებით? ორ კვირაში ვიქნები და მერე ვისაუბრებ. აუცილებლად მობზანდით აქ და თქვენ მაღალი პროფესიონალი ბრძანდებით. ჩვენი დღევანდელი დრო სამწუხაროდ ამოიწურა. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ამის თემა იყო განათლების დაგეგმილი სახიფათო რეფორმები. სტუმარი ბრძანდებოდა ბატონი ზურაბ ვახანია და შემდეგ გადაცემაში გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმარი და ყველაზე ნომერ პირველ პრობლემაზე ვისაუბრებთ და გვიყურეთ და გვადევნეთ თვალყური მედიაკავშირი ობიექტივის ეთერში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მალენა ნიკოლაიშვილი ვიყავი თქვენთან ერთად 40 წუთის მანძილზე. 40-ის რატო 50 წუთის ნაცვლად? იმიტომ რომ ქალაქში არ შეიძლება გადაადგილება ისეთი საცობებია. მოძრაობა არ შეიძლება. რაღაცა საგანგებო ზომებს უნდა მიმართოს ხელისუფლებამ. უნდა შემოიღოს რაღაც შეზღუდვები. ეს გადაცემა განმეორდება შაბათს 5-ის ნახევარზე. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.